ისმა არ არის რთული საქმე პრინციპში და ისიც გავიდა რთული საქმის გასრულების და რომელიც ყავს საჩინოს დღეში ვერ უშვებენ პრაგულკაზეც იმიტომ რომ გავცელდა ხმარო ეგ არის სამჯერ ზუსტად ამის შემა შევიწიოთ და თქვენი დავწერეთ მაგრამ 18-ია შაბათია 18 აი 18-ში კი არის მე ორი ებატონო ზოგადად პრობლემა. ახლა უბრალოდ სვანებს რომ არ იქნება. როცა ის აბგარია. მეიდან ერთმა ჩამაფიქრა ძაან. ო. კარგი პრიორიტეტული და პირველ რიგში განსახილველი ჩვენთვის არიან არასრულწლოვნები და სულ რამდენიმეა არასრულწლოვნის საქმე. დაახლოებით 160-მდე არის მშავრდებულთა საქმეები და არის ნასამართლეობის მოხსნასთან დაკავშირებით დაახლოებით 10 განცხადება, ამაზეც ვიმსჯელებთ. საბოლოო დაზუსტებული სია დღეს გაეგზავნება პრეზიდენტ მარგველაშვილს. მარგველაშვილი იმსჯელებს და ხელს მოაწერს ალბათ.